მოგესალმები ძვირფასო და იაფასიანო მე. არ ხიშემეშალა. გამარჯობათ მეგობრებო, მე მქვია Alex Ray. აი ესე თახეს რატო ვიღებ ხოლმე თითქოს კურიერზე კორესპონდენტი ვარ. დღეს გადავწყვიტე რომ გადამეხედა ჩემი Facebook-ის ძველი სტატუსებისთვის და ჩემი რეაქციები გამეზიარებინა თქვენთვის. Facebook-ი შეკვა იმეს და სურათები არა შემიძლია. არა. მოკლედ Facebook-ი მაქ 2007 წლიდან, როგორც ალბათ ყველამ შევქმენი იმისთვის რომ მეთამაშა Farmville როგორც ეგეთ თამაში. მაგ გაზიარებული გუგაჭყონიას beatbox-ის ვიდეო და Z წარწერა. მაგრად აკეთებს არა ის, ცოტა ხანში მეწდავდე ვიდეოს და მერე თქვი თვისი ჯობია. არა, მე არ ყოფილვარ განდონა ბავშვი. არ ყოფილვარ მე განდონა ბავშვი. და კიდე რა ხდება აქ? მომ beatbox-ის ვიდეო, აჰა. ხო, პოსტი 2011 წლის 2 აგვისტო. You touch my tralala by ding ding dong. რატომ გადაწყვიტა ამ ახალგაზრდამ რომ დაეწერა ეგ? წვენია. აი რა რეაქცია უნდა მქონდეს ამაზე მითხარით. გესწრებით როცა ვხედავ რომ ვიღაცა აძრობს ესეთ პოსტებს, თან ისე მაგ დაწერილი პატარა დიდი ასოთი. და ანუ ეხლა როდესაც ხედავ ვიღაცა რომ ესეთ რაღაცას პოსტავს, ალბათ ჩემი რეაქცია იცით დაახლოებით როგორიც მაგ ხომერ. მოდი სურათებს მე არ გამოვტვა იმერე. შვილო, დათა თუ დაშქია ისეთ დაბულილი იყო, გუნუნას ეკითხებოდა ვინ დაგარქვაო ეს სახელიო. ციცი თელკუდა, кайფში გაიგუდა. ჯიმის დედა მოკლეს დისკოთეკაზე. 2012 წლის პოსტები მიყვარს ყველაზე მეტად. გიჟდები. I'm not popular but I have nice friends. I'm not rich but I have what I need. I may not be liked but I know I'm loved. ხო. ყველაზე ბანძი რამ რასაც ვაკეთებდი მაშინ, ანუ კაი დავანებოთ იმას თავი რომ წერდი რაღაც სისულელეებს, კაი იმას თავი დავანებოთ რომ დიდი პატარა ასოთი წერდი. არა კიდე ერთი 10 კაცს თაგავდი ხოლმე პოსტებზე. არასდროს არ გქონდათ ეგეთი რაღაც. არ მინდა თქვენი არაფერი დამანებეთ თავი და ის წერტილი და ანუ ყოველთვის წერდი მახსოვს რომ ყოველთვის წერდი პოსტებს. კაი! აა გავარდები ხა აი ამით და დავჭრი ტრაქში. ერთ პერიოდი მეგონა თავი რაღაც ძალიან სასწაული ფოტოგრაფი, რითი ვიღებდი აი ეგ იყო ყველაზე მაგარი რაღაც რითიც ვიღებდი, მქონდა რაღაც ბანძი HTC-ის მობილური, რომელსაც კამერა ჰქონდა 0.1000 მეგაპიქსელი და საშინლად იღებდა და რაგრას მაშინ გამოვიდა ინსტაგრამი, რაღაც იქ დვიჟენია იყო ინსტაგრამის და ყველა რაღაც სელფებს დებდა და რაღაცეებს და მეც მომინდა რაღაც, ნუ ეხა როგორ შეიძლება ეხა ალექსანდრემ აი რაღაცა რაღაცაში არ ტრაბახოს და არ გააკეთოს რაღაცა ისეთი, რასაც სხვას არ შეუძლია. და დავიწყე სურათების გადაღება. Facebook-ზე ვაზიარებდი და ვაწერდი ადგილს, სადაც გადავიღებდი და ყვარელში ვიყავი ჩემ ძმაკაცთან. და რაღაც უბანძესი სურათი გადავიღე, უბანძესი ხარისხით, უბანძესი ადგილი, ნუ კაი ადგილი კაი იყო, მაგრამ ნუ სურათი გამოვიდა საშინელი. უბანძესი ინსტაგრამის ფილტრი დავადე და ილიას გორა, ქვევისა ძიმე, ყვარელი დავაწერე და ნუ სურათი წაშლილი მაქვს ინსტაგრამიდან, ძალიან დიდი ხანია, მაგრამ ნუ ის პოსტი აქ დარჩა. ე, არ მეძინება და რა ვქნა? რა უნდა ქნა შე? შე პიტალო ბავშვო, აი ძინო. აუ მეზარება აქ ძდომა, მიშველეთ რაღაზი ხარ. რაღაზი ხარ თუ გეზარება შენი, მინ უნდა გიშველოს. წავიდე ცოტა წინ. 2014 წელი. აა, აქ უკვე დავიწყე ტიპავა და რაღაც 700 ლაიქები პოსტებზე, 700 ტრილიონი ლაიქები პოსტებზე. აა, ძალიან მაგარი პოსტი, რომელიც დღემდე ძალიან მაგარია. I'm sexy and I know it, the hashtag fact. I'm sexy and I know it. დღეს დილის 9 საათიდან
დღის პირველ საათამდე ვსეგნობი ქალაქში ბაიკით, ველოსიპედით, გვერდა ბაიკით ბიჭო. Da, ჩემთვის მღეროდი random სიმღერებს, ნუ. Ძალიან ტიპობდი რა, ინგლისური ვიცი და აი random და bike და რაღაც ეგეთი რაღაცები. მღეროდი random სიმღერებს, უმეტესად Pharrell Williams-ის ხები. ვაკვირდებოდი ხალხის რეაქცია და ეს კოპც წერვას კოპკები, ანუ აი მაგარი ტიპი როარ, მაგის აღნიშნვა მინდა და მე რა. ქართველების რეაქცია, reaction. ქართველების რეაქცია იყო: გიჟია ეს ბიჭი, ვაინე ღმერთო, ეს ბავში ვერ არის, რა მღერებს ამას და დაჟე ამას შეიქხომ არ აქვს. და უცხოელები მხედავდნენ, ეღიმებოდათ, რაღაცნაირად უხაროდათ, რომ მხედავდნენ და შემთხვევით კიდევაც გავიგე ერთი გოგოს ნათქვამი ვარ ნაის გაი და ისიც ალბათ ქართველი იყო. საიდან ამდენი აგრესია ქართველებო, ან რა გეშველება და ტირილის მაილები. შენ რა გეშველება შეუბედო შენ არ. მაგ პერიოდში დავწერე ეგეთი სტატუსი, რომ თუ ეს სტატუსი ავა 200 ლაიკზე, მე მიმღერებდი Justin Bieber's Babies. ეს სტატუსი ახლა 300 ლაიკზეა და მე ჯერ კიდევ არ მიმღერია Justin Bieber's Baby. Baby, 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 oh, like baby, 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 no, oh, like baby, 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 oh, thought you're always in my mind. Kaiko. Shin khar Facebook ze ekas postebze meti. Romeli eka. Tata. Ushita shuli. Tata. Bicho da rekaus tko chaikindat komentari. Oi. Au imdeni 40 lari makro ai arvici ra. Geniosi var, postebis tserashi geniosi var. Imdeni khani banaobdi tavi Fort Boyardchi megona mteli ochaki mezakha da gamodio. Au ერთი მახსოვს, ერთი რაღაც მომწონდა, ერთი გოგო ძალიან. და სულ რაღაცას ვცდილობდი რომ გამეკეთებინა და არაფერი არ გამომდიოდა და მოხდა ეგეთ რაღაცა რომ ხვარი ხოლმე რაღაც საიტებს, ქართულ საიტებზე რაღაც აპლიკაციები ტესტს გადიხარ და გიჩვენებს რომ აი დაუშვათ შენი ქმარი ვინ იქნება, შენი ძოლი ვინ იქნება. და ნუ მოკლედ რაც არის რა. მოკლედ იყო რაღაც ამ დაგვარი ტესტი და იმ გოგოს ამოუვარდა ესეთი რაღაცა რომ შენი ქმარი იქნებაო ჰიპიო და თქვენი ცხოვრებთო ვაგონშიო და თუ რაღაც ეგეთი და ეგ რომ ნახე ბატონ კენიეს ეგრევე გლიჟე Facebook-ზე პოსტი რომ მინდა ვიყო ჰიპი და ვიცხოვრო ვაგონში თქო. ბოლო სტატუსი რასაც დავიკითხავ დღეს იქნება კლასიკი დავამთავრებ აი კლასიკით. მინდა რომ ბედის წერა თმაზე მომკიდოს ხელი და პირდაპირ სახით მირთხას ბედნიერებას. მე მგონი საკმარისი იყო ჩემი იდიოტური პოსტები დღეისთვის. ასე რომ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ, აუცილებლად და ლაიქეთ, გადავამოწმებ დაჟე ორჯერ გადა არა, ორჯერ არა, სამჯერ გადა ლაიქეთ, იმიტომ რომ ორჯერ თუ და ლაიქეთ ალბათ like იქნებოდა მე რეალ like და სამჯერ თუ დალაიქებთ like and like like და მაინც like იქნება თქვენგან. იო. მოკლედ დალაიქეთ სამჯერ. აუცილებლად დამიწერეთ კომენტარი. რამე ოღონდ დამიწერეთ. გაუზიარეთ თქვენ ჩემნაირ იდიოტ მეგობრებს, რომლებიც წერენ ან წერდნენ ან დაწერენ ესეთ პოსტებს ან ისეთ მეგობრებს, რომლებიც წერდნენ ჩემნაირად ესეთ პოსტებს და ეხლა რო კითხულობენ ხვენიათ, ალბათ ყველას რწვენიათ, ანუ გაუზიარეთ ყველას. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არქი აი აქ. დავიღალე, გამოიწერე უკვე. ვახ. გამოიწერე? გაგერდე? კაი. და მოკლედ გისურვებთ ყველაფერი საუკეთესოს და რა თავარი არ წეროთ პოსტები რაღაც ძალიან დებილურად და ნუ ვცდილობთ რომ ყურადღება მიაქციოთ Facebook-ის სტატუსით და არასდროს არ დაწეროთ აი დიდი პატარა ასოთი, იმიტომ რომ ეს კლავს. მართლა. დღეში 10 ადამიანი კვდება, იმიტომ რომ წერს დიდი პატარა ასოთი. Bye!